Την Τζουτζία δεν την κάνω σπέντα το χάφμα μάινς. Ό,τι μέρα. Χατζάλαγα. Κάμω βίντεο. Ζά. Μπορεί να βάθουν οι δίνα οι όλες. Κάμω τσι με την κόκολα πέρι κάρκα τύχνη. Ράβησι. Σαν τσι με την κόκολα πέρι κάρκα. Καμάρτζεβα. Καρτούλος. Είμαι τεδία. Ζάλεν δίδι. Μολουδίνη. Ჩემი ხალხის, ახალციხის და მთელი რეგიონის მოლოდინი. Ირდა თვითონ გარწმუნდებიან ბატონ ბიძინაევანიშვილს, ნახავენ, შეხვდებიან, მოისმენენ მის სიტყვას, მოისმენენ მის დაპირებას, მოუთმენლად ელოდნენ და მე გარწმუნებული ვარ იმაში, რომ ეს წმენა და იმედი კიდევ უფრო განმტკიცდება. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დღეა, ისევე როგორც ყველა მსგავსი აქციები, რომელიც ჩატარდა საქართველოს მასშტაბით და ჩვენც შემოგთავაზეს, რომ გაგვერცნა. ახალციხეში შევიგრძნობთ, რათა დღეიდან ქართველებმა, სომხებმა, ებრაელებმა, აზერბაიჯანელებმა, რუსებმა, ბერძნებმა და სხვებმა ერთად ისეთი ქვეყანა აღვაშენოთ, რომელიც სამშობლო იქნება ყველასათვის. მე მინდა წარმოგიდგინოთ თქვენი მხარის სამცხე-ჯავახეთის მაჟორიტარული კანდიდატები, მაჟორიტარობის კანდიდატები. ბორჯებს წარმოგიდგენთ გედევან ფოფხაძე, ასპინძას წარმოგიდგენთ თემურ მაისურაძე, ინოცმინდას წარმოგიდგენთ ალბერტ ნურბეგიანი. ადიგენს წარმოგიდგენთ ჩემი სეხნია ბიძინა გოგაჯა გუჯაბიძე, ახალქალაქის მაჟორიტარობის კანდიდატს ნორიკ ყარაპეტიანს და ბოლოს მინდა წარმოგიდგინოთ ახალციხის აქაური მაჟორიტარობის კანდიდატი, ქართული ოცნების სახელით ეს გახლავთ ისტორიის მეცნიერებათა კანდიდატი პროფესორი გურამ უტალაძე. Тадат го мало всем зовут, было имя Диара Ристасу, или Хорба, а вас не было, со слева Картубите. Шегахсенев Трому, от Даорши, Зугдиди Гвелодеба, сам я грелок Гвелодеба, от Даорши. Радко Мунда Гаргия, здесь икрем, икрем, мог... Национал Мозраубис, гарда, арам каноним Сараутус. Канон Даргоевиц, име... უამრავია უკვე, აი 17 პუნქტი შეთანხმებას რასაც შეთანხმებას მუდმივად მახსენებდით გუშინდა დღეს, რომ მაგაც თითქოს ბატონი ფული მომიწოდებს, მე რაღაცას ხელი მოვაწერო. 17-დან 16-ს უკვე 16 უკვე დაარღვია ნაციონალური მოძრაობა. ეგენი არიან კანონის დამრღვევები, ვის უნდა მიუთითონ მათ? ჩვენ არც ერთი კანონი არ დაგვირღვევია. ესენი არღვევენ კანონს იმ ძალადობით, რასაც ჩვენზე ახორცელებენ ხოლმე და ვის უნდა მიუთითონ? მიუთითონ ხოლმე ნაციონალურ მოძრაობას. გულს უღარია, სულს უღარია, რა უნდა გითხრათ? მოედით გაგვიხარდა. ხალხი აქაც არის. დიდი მადლობა თქვენ. ადიგენის რაიონმა წინვალე შეასრულა ის დანაპირები, რასაც ქართულ ხალხს მირდებოდა, რასაც მირდებოდა რეგიონის მოსახლეობას. ის არის წარმოდგენილი 500-ზე მეტი ამომრჩევლით ადამიანით, კოალიცია ქართული ოცნების მხარდამჭერი და ჩვენ გავიმარჯვებთ აუცილებლად. ვითარება მე მგონი სერიოზულად შეიცვალა ამ რეგიონში. ერთი საათის წინ ჰქონდა მიტინგი, პატარა მიტინგი შეკრებით. ახალ ქალაქში იქაც სიტუაცია გადატეხილია, აქაც ამდენი ხალხი არის გამოსული და ეს ნიშნავს, რომ სიტუაცია ამ რეგიონში გადაწყდა და მე მგონია ქედან საკმაოდ საიგებს. ხალხი გამოდის, კი, ხალხის განწყობა ისედაც ნათელი იყო პრინციპში. ჩვენთვის უბრალოდ ადამიანებს თავისი განწყობის გამოხატვის ეშინოდა და ერიდებოდა. თანდათან ეს შიშის ფაქტორი ამ რეგიონშიც მოიხსნა როგორც ჩანს და ხალხი უკვე ერთად აფიქსირებს თავის პოზიციას. რეგიონი ძალიან რთულია, ხელისუფლება საკოლოთვის ჰქონდა ფესვები მყარად გადგმული, მაგრამ დღევანდელმა დღემ და იცა რომ ეს ასე არ არის და მომავალშიც ასე აღარ იქნება და ძალიან ბევრი ხალხია, აგერ დაყოლებაზე ნახეთ რა ხდება. ხოდა გზაშია კიდე ერთი 500 მანქანიანი კოლონა, როგორც მე ვიცი, იმიტომ რომ ვერ ჩამოასწრეს. ძალიან ნელა მოძრაობა, გაჭედილია გზები. ასე რომ რა თქმა უნდა ველოდებოდი და კმაყოფილი ვარ.